იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ამ წუთებში სხდომა მიმდინარეობს, სადაც საბჭოს წევრები დღის წესრიგით გათვალისწინებულ ექვს საკითხზე იმსჯელებენ. დაგეგმილია თანამდებობაზე სამი წლის ვადით გამწესებულ მოსამართლეებთან გასაუბრება, რომლებსაც უბადოდ გამწესების სურვილი აქვთ. სადაოდ არც ეუთო, არც ევროპის საბჭო არ ხდის იმ საკითხს, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭო მოქმედებდა ინტერესთან კონფლიქტის პირობებში. რას ნიშნავს ეს? პირველ რიგში ინტერესთა კონფლიქტი ჰქონდა ირაკლი შენგელიას, რომელმაც აცილების საკითხი არ დააყენა, ასევე თამარონიას, რომელმაც აცილების საკითხი არ დააყენა, და მთავარი გიორგი მიქაუტაძეს, რომელიც დღესაც არის კანდიდატი. ძალიან სერიოზული დარღვევები გამოვლინდა საბჭოს შერჩევის პროცესში. მიმაჩნია, რომ ეს პროცესი არის სრულად არალეგიტიმური, იმდენად ბევრი დარღვევაა, და მიმაჩნია, რომ საერთოდ არც ერთი ადამიანი არ არის ასარჩევი ამ სიიდან, იმ ხარვეზების გამო, იმ პროცედურების გამო, რომელიც საბჭომ გაიარა მთელი ამ თვეების განმავლობაში. ეუთოს ევროსაბჭოს ანგარიშებში შერისხული ჩვენი სასამართლო სისტემა პირდაპირ ითარგმნება გაფრთხილებაში ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიმართ, რომ მათი ქონება, მაგალითად, მათი უფლებები, მათი ინვესტიცია საქართველოში სამართლიანი სასამართლოთი ვერ იქნება დაცული. უვადოდ დანიშნის პროცესი ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ ფასადური პროცესია. გასაუბრებები, რომლებიც მიმდინარეობდა აქ, თავიდან ბოლომდე ფორმალურ ხასიათს ატარებდა, და ეს არის მცდელობა მურუსიძე ჩინჩალაძემ თავისი საძმაკაცობს ჭყალებში, რო ვთქვათ, განამტკიცოს საქართველოს საერთო სასამართლოების სისტემაში.